ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და საოცარი სტუმარი მყავს დღეს. აი ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მიხარია, რომ ყველასათვის საყვარელი მუსიკოსი დღეს ესტუმრა ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. და ანონსი დაიდო კიდეც ახლა ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენს დაიდარდოს fan page-ზე და მინდა არაერთხელ აღვნიშნო ის, რომ არაერთი ჰიტის მფლობელი კომპოზიტორი ლილიკო ნემსაძე 90-იანი წლები და როგორ შეძლო ეს ყველაფერი და თავისთავად მის ცხოვრებაზე, აი ამ პერიოდზე და საომალო გეგმებზე ვისაუბრებ დღეს ჩვენს გადაცემაში. მოგესალმები ლილიკო. მოგესალმებით. და მადლობა რომ მოხვედი. მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან მიხარია მოკლედ დღეს რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ხარ და მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან რა. იმიტომ დიდი ხანია არ ყოფილხარ ჩემთან. თან ვიცი რომ იტალია შეიყავი წარმატებით დასრულდა კონსერვატორიაში მოკლედ ყველაფერი და შესაბამისად რა თქმა უნდა იტალიის თემასაც მინდა ჩემი გადაცემის ფარგლებში შევეხოთ. მაგრამ ჯერ დავიწყოთ 90-იანი წლებით. 90-იანი წლებიდან დავიწყოთ. მოკლედ ძალიან კარგი იყო ეს პერიოდი, როცა ფეხი ადგმა ქვია ესე. ხო. პირველად რო ესე შენ რაღაცებს აკეთებ და ესე ვთქვათ კავშირი გაქვს შენს საყვარელ მომღერლებთან, მაშინ თან რო ხარ პატარა, რო ხარ სტუდენტი, რაღაცა ისეთ ადამიანებს ხვდები, ვინც მოგწონს, ისე შემოქმედებაც მოგწონს და რაღაცა. აი ძალიან ძალიან ადრეიყო შენი ოცნება, რომ ყოფილიყავი, ვთქვათ, იგივე. არა, მუსიკოსი, კომპოზიტორი. არა, არა, მასეთი რაღაც არ ყოფილა. უბრალოდ სულ მუსიკის გარშემო კი ვიყავი, მაგრამ ესე რომ რაღაცა მეფიქრა, რომ ჩემი ძირითადი პროფესია და მთავარი საქმე ცხოვრების იქნებოდა მუსიკა, მასე არა. უფრო მიყვარდა ჰუმანიტარული საგნები, მინდოდა რაღაცა, კარგად სწავლობდი სკოლაში და მინდოდა რომ ამ კუთხით წავსულიყავი, მაგრამ რაღაც ისე თავისთავად მოხდა ყველაფერი, რომ აღმოჩნდა რომ ესე მე ავირჩიე ყველაზე ჩემთვის მთავარი ჰაერი, მთავარი სუნთქვა მუსიკა. და რა ვიცი, ეს დაიწყო 90-იანი წლები, პირველი შეხვედრები მომღერლებთან, მერე პირველი ჩაწერები, სტუდია მელოდია, სადაც ან ვაჟებშავაძე იყო სტუდია და ფირზე იწერებოდა. დღეს ფირებიც აღარ არსებობს უკვე, ისე მე მგონი ისე რომ დავინახო ფიზიკურად როგორია ეს ფირი, ესეც კი აღარ არის და გახსოვს აი ეს პირველი სიმღერა, რომელიც პირველი სიმღერა ზურა მახნიაშვილის არანჟირება იყო, სუსუსუ პირველი სიმღერა და შარაშენიძის, ავთო შარაშენიძის, რომელსაც ესე წიწაკა ესეთი სახე, ესე ეძახდით ხოლმე, ბატონი ავთო ანსამბლის ივერიაში უკრავდა კლავიშზე, ასევე წერდა სიმღერებს, ნუ ძალიან კარგი მუსიკოსი იყო. და ისე 90-იან წლებში იმდენად უჩვეულო იყო და იმდენად ისეთი რაღაცა, ანუ სუშუქი მიდიოდა სტუდიაში, მივიდოდით ჩაწერაზე, უცბად დენი გაითიშებოდა, ან რაღაცა გაფუჭდებოდა და მოკლედ რა, ძალიან პრობლემები იყო და ერთხელ მახსოვს საახაწო, ეს ზუსტად ეს პერიოდი იყო, საახაწო გადაცემისთვის რაღაცას წერდით და გაითიშა დენი და დილის 12 საათზე უკვე ტელევიზიით პირველი არხით უნდა გასულიყო ეს სიმღერა. უნდა ანუ უნდა წამომეღო დაბალანსებული სტუდიიდან და ისე მივედი ავტოსთან სახლში. უნდა მიშველო მეტი. როგორ გიშველო? აი გაიხედავ, არსაც შუქი არ არის. ვერაფერს ვერ გავაკეთებ, არ არსებობს. თან ზუსტად ისე დაემთხა რომ არს სადმა წავსულიყავი. ანუ დავჯიქი და ვიც დილას რო გათენდე საქ, ესე უნდა ველოდომეთქი შუქის მოსვლას და მოვიდა ეს შუქი, მაგრამ ეს ვაჟაბშავას რომ რაღაცა კვარტალში აფეთქდა რაღაცა და გადაიწოდა. აი არასოდეს არ დამავიწყდება. აი ასეთი საყვარელი მუსიკოსი, ასეთი კარგი ადამიანი, არაჩვეულებრივი, აი მართლა ერთგული და მუსიკისთვის რო ყველაფერს რო აკეთებ. ეს სცენა ხო მე თვალებიდან არ ამომივა, რომ მე პატარა რაღაცა სტუდენტმა ესე ვიტყვი, ეს ლაწირა კი რასაც ქვია, ამხელა მუსიკოსი კაცი ბოძზე აცოცდა ჩუსტებით. კაი. შუაღამე
და აკეთებდა დენს, რომ ხო, რომ აი იმდენად. ეგ არასოდეს არ აღმოვარდება შენ. ანუ ეს ჩემი განცდა იყო მუსიკის გულისთვის, ანუ სიმღერის გულისთვის რამ შემეძლო გამეკეთებინა. ეს ადამიანი მე შევეცოდე, რომ მე რა დღეში ვიყავი ჩავარდნენ, რომ ტიროდი, რომ აი რო არ წავალ აქედან რაღაცა და როგორც ახალგაზრდა სტუდენტი შევეცოდე, რომ ესე დღეში ვიყავი და კაც ესე ასოცებული, ანუ რო ჩამოვარდნილი ყავს სიბნელეში და გააკეთა დენი და ანუ გააკეთა და მოგვარდა ყველაფერი. დილის იყო ყველაფერი. დილის 6 საათზე თან დავეღოდე სანამ არ დაამთავრებდა ამ მას, რა ქვია, დაბალანსებას სიმღერისას და ანუ ეს ძალიან სასაცილო რაღაცები ხდებოდა. შეიძლებოდა რაღაცა ზვათ სიმღერის ჩაწერის დროს ინსტრუმენტი გაფუჭებული იყო და ისე გაფუჭებული იყო, რომ აი ერთი თვე მერე აღარ გეცდებოდა ხოლმე ამ კაცი რაღაცები. კი, ძალიან პრობლემები იყო, მაგრამ გეცინება ალბათ რომ გახსენდება. ხო, აი ეს დასაწყისი იყო, ძალიან რთული, ძალიან თბილი ადამიანები და ძალიან საყვარელი ხალხი, რომელიც შენ გვერდში გიდგანან ყველანაირად, რომ აი რო ხედავენ, რომ შენ რაღაცას აკეთებ და შენი ნაბიჯი არის სწორი და შენი მუსიკალური ხედვა არის ისეთი, რომელიც გამოადგება, გამოგადგება ჩვენ და არ არის ცუდი. ამიტომ და როცა ადამიანი მონდომებულია და რაღაცა გულით, მაგრამ რა თქმა უნდა, იმ მუსიკოს, იმ მომღერალს, იმ შემსრულებელს, იმ უკვე ცნობილ ვარსკვლავს ის რო არ დაენახა, რომ რაღაცა ეს ხო არ იყო ხათრით გაკეთებული და რაღაცა იმაში ხედავდნენ მუსიკას, რა თქმა უნდა, და იმაში ხედავდნენ ღირებულს, რომ ამის გულისთვის ღირდეს ამის გაკეთება. აი ესეთ რაღაცები ხდებოდა. მერე წავიდა უკვე 2000-იანი წლები. 2000-იან წლებში ძალიან ესეთი ტალღა წამოვიდა კომპოზიტორებისაც, ავტორი, შემსრულებელი, ვიდეორგოლები, კლიპის გადაღება, ნუ აი ყველა დატვირთული ვიყავით, აი სტუდიიდან სტუდიაში, სანო სტუდიაში და დამიღამებია, გამიტენებია, სანო სტუდიიდან უცბად კიდე მე სხვა სტუდიაში წასვლა. ანუ ძალიან დატვირთული და ესეთი დღეები იყო. ნუ ფაქტობრივად ესე იგი გამოდის, რომ 20 წელი ქართულ შოუ-ბიზნესში ლილიკო და ხარ ძალიან თამდაბალი. აი ეს ჩემ პირადი აზრია და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი დამეთანხმება, ვინც ახლა გვისმენს და უსმენს ჩვენს გადაცემას და როგორ შეძელი, აი რომ შეინარჩუნე ის რაც ხარ და როგორიც ხარ, იმიტომ რომ ალბათ დამეთანხმები რომ ამ 20 წლის განმავლობაში იქნებოდა ძალიან ბევრი შური, ბოროტება. კი, რა თქმა უნდა, ეგეც იყო. ხო, და როგორ შეძელი რომ იყო ისეთი, ალბათ როგორმაც დაიწყე, იმიტომ რომ მე მაშინ არ გიცნობდი 20 წლის წინ, მაგრამ ფაქტია რომ წლებია ახლა უკვე რაც არ დაიდარდოს არსებობს, რაღაცნაირად ერთად მოვდივართ, ხო? რაღაცა ვსტუმრობ ხოლმე და ალბათ რთული ეს ყველაფერი და როგორ შეძლია ეს, მაინტერესებს მართლა გულწრფელად. კი, იცი როგორ რაღაცა, ну, რა თქმა უნდა, ადამიანს амბიცია უნდა ჰქონდეს და ძალიან კარგია, როცა амბიციური ხარ და როცა დარწმუნებული ხარ შენ თავში, რომ კი, ალბათ რაღაცა გარკვეული დოზით უნდა იყოს წარმოქმნილი. ეს კი, და ძალიან მომწონს амბიციური ადამიანები, მაგრამ გადაჭარბებული არ მომწონს არც თავის დაფასება, არც რაღაცა ზედმეტად ვიღაცაზე რაღაც ესეთ ტონით ან ლაპარაკი, ან მოქცევა, ან რო ვიღაცა შენ განსხვავებული ხარ, შენ რაღაცას აკეთებ და შენ არაფერს არ აკეთებ. რატო? ადამიანები ყველა ერთნაირი ვართ, ყველას რომ არის დასაფასებელი, ყველა საქმე არის დასაფასებელი და აბსოლუტურად შენ რას ემსახურები ხალხს და იმიტომ აკეთებ ამ ყველაფერს, რომ იმათგან სითბო მიიღო და ხა თუ ვიღაცას ხა წარბი აუწია და ცხვირი აუწია, უკვე არაფერი. პირველ რიგში უნდა იყოს კარგი ადამიანი და მე იქნება ყველაფერი. ხო, მე იქნება ყველაფერი კარგი. ეს არის ჩემთვის ნომერ პირველი. რა თქმა უნდა, ეს ხა როგორც ვარ გაზრდილი, ამას ვერაფერს ანუ არ შეიცვლება არაფერი ჩემში. და კიდევ ერთი ის არის, რომ აი ყოფილა ხოლმე, რომ ჩემ თავზეც გაბრაზებულა, რომ აქ საჭირო იყო ცოტა ყოფილიყავი, ცოტა მეტად ამბიციური, ცოტა მეტად დამეფასებინა ჩემი თავი, ცოტა მეტად ჩემ თავზე ისეთი რაღაცა, ნუ იმალები, ნუ ჩახდე, ნუ ხა რაღაცა, ვაიმე და ის დამთავრდა ეს ასაკი და დამთავრდა ეს ცხოვრებაც უკვე. და რამდენი ვისწავლე ეს? ხო, და არა, ვისწავლე, ანუ არ შევცვლი, არ ისე ისეთი ვარ, უბრალოდ ის იმ აზრზე დავრჩები ისევ, რომ ყველაფერში ზომიერება არის საჭირო, რა თქმა უნდა. ის ამბიციაც კარგია, ის სითამამეც კარგია, ის დარწმუნება, ის თვითდაჯერება, ყველაფერი კარგია, მაგრამ ზედმეტად არაფერი არ ვარ გაცხოვრებაში და ხო,
ალბათ და მე მეტყვია ხოლმე რომ აი შენ მუსიკაში ჩანს შენ როგორიც ხარ და ალბათ ეს არის ამით ეს არის ჩემი პასუხი ხოლმე რომ ხო და არ შევიცვლები არასოდეს აი ძალიან ბევრი ძალიან რატომ ეცადო ალბათ ვერ შეიცვლები ძალიან ბევრი კომპლიმენტი მიმიღია ესეთი ადამიანის სკან რომელიც ჩემთვის მართლა აი მეტრია მუსიკაში მართლა რაღაცა ისეთ განსაკუთრებულია უცხოელი ქართველი რა ვიცი ევროპაში გინდა თუ სად გინდა ან ძალიან ბევრი ადამიანი ვისაც ჩემთვის ისეთი რაღაცები უთქვამს რომ მაგრამ აი ესეთი სამაკ ხომ რაღაც ინსტინქტივით რომ შეუშვებ და მე ისე გაუშვებ იმიტომ რომ არ მინდა ეს რომ იმას რაღაცა ის ანუ არც იმოქმედებს ჩემზე. ეგ არის ყველაფერი თბილი სიტყვა და გეუბნებიან ალბათ იმსახურებ. ცუცი ძახიან რაღაცას გიბრაზდებიან თუ რაღაც ადამიანს რა ლანძღავენ, ალბათ იმასაც იმსახურებ. ანუ თუ ვიძახი არავის არ ეგონოს რომ ზედმეტად ადამიანი ან რაღაცას შენიშვნას ისეც იღებს რომელიც არ ეკუთვნის. ანუ ზოგადად ალბათ ასე არის და რა ვიცი, არ მინდა რომ ჩემ თავზე ისეთი რაღაცა ყოველთვის რაღაცა მე რაღაცა გავაკეთე. ანუ გავაკეთე, მაგრამ ეს დაინახოს ხალხმა და შეაფასოს და შეიყვაროს. ლილიკო, იტალიაზე, კონსერვატორიაზე ვისაუბრო. სწავლა არასოდეს არ არის გვიანი. ხო, ახლა ეს იტალიაში ახლა მორჩი დავამთავრე ყველაფერი და ახლა თუ წავალ უკვე ისედაც ვფიქრობ, რომ რაღაცა პერიოდი წავიდე და რადგან ეს დიპლომი ავიღე ევროპული და იქ დავამთავრე, ეს განათლება მივიღე. შემიძლია უკვე ჩემი დიპლომით იქ მუშაობა და რა ვიცი, ფიქრობ და ვაპირებ რომ წახვიდე. ფიქრობ და ვაპირებ, კი, ზუსტად არ ვიცი როდის, მაგრამ აუცილებლად მე შემიძლია ჩემი საკომპოზიციო კომპოზიციის დიპლომით ვიმუშაო იტალიაში და ამიტომ ფიქრობ აუცილებლად გამოვიყენო ეს შანსი. საბოლოოდ გადაწყვეტილი ჯერჯერობით არ გაქვს. გადაწყვეტილი წასვლა მაქვს, დრო არა მაქვს გადაწყვეტილი, კი. წასვლა მაქვს. არ ვიცი ხა ეს დიდხანს იქნება, დროებით იქნება თუ რაღაც, მაგრამ ოჯახი როგორ ხვდება ამ ამბავს? არ ვიცი. არავინ არაფერს არ მეუბნება. იციარო ჩემი ახირება, ხო, ჩემი ახირება და მუსიკის სადმე სიყვარული, საერთოდ რა არის ჩემი ცხოვრება, ანუ ეს რო ძალიან ძვირფასია. და შენს გვერდით იქნებიან, როგორც აქამდე. კი, რა თქმა უნდა, მე არ ვიძახი რა წავალ და ვсё, დამთავრდება, წავალ და წავალ. უბრალოდ რაღაცა პერიოდი ვფიქრობ, რო იტალიური შემოგესწავლა? ხო, შემომესწავლა. რაც მიშრომია და რაც მისწავლია, ეს გამოვიყენო იმისთვის, რომ იქ უკვე ვიმუშაო. ხო, და კიდე როგორც ანუ მას ამით მივიღო უკვე გამოცდილება, როგორც ვთქვათ, კომპოზიციის, ანუ საკომპოზიტორო დავამთავრე იქ და როგორც პედაგოგმა მაგალითად. ძალიან ბევრი მილოცვებიც მიიღე იქ მე როგორც პედაგოგმა, ხო. თავიდან ცოტა ისე იყო, არ იყო ადვილი, ძალიან მიჭირდა მართლა და იცი როგორ არის წინ უკან გაგწევენ, წინ იტალიას დააყენებენ, უკან გაგწევენ წინ, მაგრამ ბოლოს მაინც მოვიქნიე კუდი ქართული, ხო და ეგ ჩავატარე ჩემი თავის რა ქვია, ვაჟა-ფშაველას სიმფონია, ვაჟა-ფშაველას მოთხრობების მიხედვით დავწერე სიმფონია და რა თქმა უნდა ვაჟაც გავაცანი ჩემს პედაგოგებს, ხორუმიც გამოვიყენე. მოკლედ ჩემი დამსახურებით ახლა უკვე ფათაშორის გამოცდაზე ესეთი მომზადებულები დამხდნენ, რომ როცა წინასწარ მქონდა ესეთი გეგმა ჩამოწერილი, რომ გამოყენებული მქონდა ხორუმი, ჩემი დაწერილი, ხო, ანუ ელემენტები ხორუმის, რომელსაც სიმღერიდან ავიღე ფრაგმენტი სოფოგელოვანის ხორუმიდან სიმფონიაში და გამოვიყენე პატარა ესეთი მონაკვეთი, ხო, ეს რო გავაკეთე და თურმე მოუძებნიათ ხორუმი, უნახავთ და ეს თქვენო ესე პიაცაზეო, ბათუმშიო, ჩვენ ნახეთო ხორუმის შესრულებაო, მოცეკვავების მიმართო და როგორი ისეთი საინტერესო რიტმული მონახაზი არისო ამ ცეკვაში, ესეთი ძალიან კარგიო და ვაჩვენე მოკლედ ხორუმიც, რა თქმა უნდა, ვაჟა-ფშაველაც გავაცანი, იმიტომ რომ სამი მოთხრობის მიხედვით ჰქონდა დაწერილი ეს ნაწარმოები. ძალიან კარგი, ყოველთვის გასახარია ის მომენტი, როცა საქართველოს ეცნობიან, უკეთ იცნობენ ის, რაც ღირებულია და ჩვენია. ხო.
მიმღერეზეც მინდა ვისაუბროთ ლილიკო. ძალიან მიხარია რომ მე როგორც ვიცი უახლოეს პერიოდში ანი გვესტუმრება აუცილებლად და მოდი გითხარი აი ამ პროექტთან დაკავშირებით როგორ გადაწყვიტეთ მიიღეთ გადაწყვეტილება. ძალიან კაი პროექტია, ძალიან მომეწონა ამ არხს ტელეიმედს მეგობრულ მართლა. ხო, ამ პროექტს ძალიან კარგი ისეთი რაღაც იცი რა არის პოზიტიურია, გასართობია, რაღაც არანაირად არ ხარ დაძაბული, შეჯიბრი არ არის რაღაცა ვიღაცას კონკურსი და ის ხო. არის ძალიან ესეთი თბილი, რბილი, გემრიელი და რაღაცა ესეთი მოსასიყვარულო, მოსაფერებელი პროექტი. და რაც შეეხება, აი ხო არის ოჯახებისგან შემდო 8 ოჯახი ვიყავით და კი შენი მეგობრები არიან, შენი კოლეგები არიან, ბევრს დიდხანს ისო, მაგრამ იქ კიდე რაღაცა ისეთი ჯადოსნური რაღაცა ხდება, ზღაპრული, რომ თითქოს მართლა ერთი ოჯახი ხართ სულ ყოლა. მე რაღაც ვერ ძლებ მათ გარეშე ურეკავს, ერთად ხართ, გინდა რომ ერთად რო ატაროთ რაღაცა. უფრო დაგაახლოთ. ხო, აი ძალიან ძალიან კარგია, მართლა ძალიან კარგი. მაგხრივ რომ აი მადლობა რომ ესეთი კარგი მეგობრები ყავდა და ეს მეგობრობა კიდე უფრო გაათმაგდა. თან მიჩუმეტეს კოვიდის შემდეგ მაგარია მსგავსი პროექტები. კიდე ის ანუ ის ხახი რომ მეუბნეოდა ხოლმე ჩემი ახლობლები და უცხოები ვიღაცები რომ შენ შვის რატო არ ამღერებ? აი ხო ვამღერე. არა ძალიან ბევრი ადამიანი იცნობდა ანის ვიცით მისი სიმღერები, თუმცა ეს თისახით ნამდვილად არ. ხო, აი ჩემი სიმღერები არ მღერია ხო და საოცრად შეასრულა. კი, მიეცა საშუალება. რაღაცა განსაკუთრებული ისეთი ტემპი აქვს მინდა აღნიშნო და ისეთი განსხვავებული ეს ყოველთვის ფასობს შემსრულებელში და მომღერალში და დიდი მედი მაქვს რომ არაერთხელ იყო ანი ჩემი სტუმარი და ახლა საომალოთაც მედი მაქვს მესტუმრება, იმიტომ რომ სიახლეები ექნება. კი და ირინა სანიკიძე მითხრა რომ ზუსტად ისეთი ისე შეასრულა სიმღერა როგორც თავიდან ვიფიქრეთ ჩვენო. ხო. ანუ ხო და ლელას ხა არაფერს არ ვიტყვი მადლობის მეც. ხო, მას ამ სიმღერაზეა სო. ლელა ისეთი ისე ასრულებს და ისე ანუ ზუსტად ის გადმოცა რაც იყო ხო და ამ წლების მერე აი ეს ემოციურად ვიძახი, ეს ზუსტად იგივე ანიმ გადმოცა. ხო, რატომ ხო ეხა შენ შულს არ გადმოიცა ისე როგორც არის დაწერილი. და საომალო გეგმებზეც მინდა ვისაუბროთ. მე ვიცი რომ რაღაც გარკვეული სიმღერები იწერება სტუდიებში, მზადდება და რამოდენიმე დღეში ჩვენც დავაპრემიერებთ ექსკლუზივის სახით. ეხა ორ სიმღერას ვიწერთ ერთდროულად, გოგოლა კალანდაძის და ნოდიკო ტატიშვილის სახაზო დუეტია, მოვიტან თქვენთან, პრემიერა იქნება, გვირდებით. ამ სიმღერის და ასევე იწერება დათუნა სირბილაძის ძველი სიმღერა ჩემი, რომელსაც ვაკეთებთ ახალი ინტერპრეტაციით და განახლებულად და დათუნა ორ სიმღერას წერს და ორივე სიმღერას მალე სიახლეები. კი, ბევრი სიახლეები. კიდე რა თქმა უნდა, მუშაობ ანსამბლ ჰერიოს ახალ სიმღერაზე. ეს ჰერიოს ხმძღვანელი ნიკუშა ნიკა კირვალიძეა, ჩვენი შვიდკაცას ცნობილი ნიკა. და რა ვიცი, რაღაცა სიმღერებზე მუშაობ ნამდვილად. მოკლედ სიახლეები იქნება, თან მალე იქნება, მე როგორც ვთქვი, იქნება, კი, დასრულდება, კი. ამ სიმღერებზე მუშაობა დაბალანსდება და ეგრევე გამოიგზავნება ჩვენთან. კი. საახალწლო თემასაც მინდა შევეხოთ, ორიოდე სიტყვი, სანამ დაგემშვიდობები, ვემზადებით თუ არა, როდის ვიწყებთ სამზადის საახალწლო და არის თუ არა შენთვის ახალი წელი, ერთ-ერთი აი ესეთი გამორჩეული დღესასწაული, რომელიც ძალიან გიყვარს. ახალი წელი, კი, მიყვარს ძალიან. ან მორთული და მოკაზმული და ბწყვიალა და გაპრანჭული ახალი წელი მეყვარს. უბრალოდ მე ცოტა ესეთი ის ამაქ ხოლმე რაღაცა უფრო ახალ წელს რა მომწონს? კუჩხი ბედინერი ფილმი და იქ როგორი ახალი წელიც არის. სუ აი სადაც არ უნდა ვიყო საზღვარგარეთ თბილისში თუ სად, მაინც ის მახსენდება. ხებდი და იყავი საქართველოში. კი, კი, ვიყავი. მაინც ის მახსენდება, აი რაღაცა ქოხი სოფელში, თოვლი კატის და ძაღლისის პატარა ნაფეხურები იმაში გავლილი, თოფის ხმა, გასროლა. აი რაღაცა
ჩემთან ეს ასოცირდება სულ და ვერ მოახერხე? კარების ჭრიალი ხო, ხისკარების ჭრიალი, მჟავე ღვინო და დამწვარი გოზინაყი. დამწვარი გოზინაყი. მომინდა ახლა დამწვარი გოზინაყიც და ღვინოც. და ისევ და ისევ შენს ჰიტებს მინდა დაუბრუნდე, სანამ დავემშვიდობებით ერთმანეს და მადლობა კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. და ერთ-ერთი სიმღერა მინდა გავაჟღეროთ დამშვიდობებისას, ეს გახლავთ წვიმა გეტყვის იაკო ჩანტლაძის შესრულებით. აი რომ გავიხსენოთ ეს პერიოდი. აი ი არის არაჩვეულებრივი ტემბრის მომღერალი და აი ძალიან მინდა რომ კიდე იმღეროს. ძალიან მინდა რომ კიდე იმღეროს. აი გიჟდები იას აქ რაღაცა თითქოს სულ როცა ვისმენდი ხოლმე მის ხვას, ასე მგონია რომ რაღაცა 4-5 ადამიანის ერთად, ანუ დააბალანსო რამდენიმე ადამიანის ხმა ერთად. ერთად არის წარმოდგენილი და ერთიანებული. ხო, აი რაღაცა სასწაული, არ ვიცი, გიჟდები იას ხმაზე. ძალიან განსაკუთრებული, გამორჩეული, განსხვავებული და ეს სიმღერაც ისეთ სპეციალურად დაუწერე, რომ მისი ვოკალური შესაძლებლობები ბოლომდე გამოჩენილიყო და მართლაც მე მგონი, ესე ვთქვათ, გაარტყი და გავარდა კიდეც, გაჰიტდა და დღემდე უყვარს მსმენელს და ახსოვს. და აი უამრავი ჰიტის პატრონი ხარ, ასე ვთქვათ, და ხომ არაპირებ რაიმე ისეთი შემოქმედებით საღამოს? რა თქმა უნდა გაზაფხულზე ვფიქრობ რომ გავაკეთო ჩემი საღამო. კი ხო, იმიტომ რომ იქ პანდემია, იქ რაღაცა იქ გეზარება, იქ წასული ხარ, რაღაცა ყველაფერი წლები გადის და ახალი სიმღერებიც ძველიც, რა თქმა უნდა, ახალი მომღერლები, განახლებული ძველი სიმღერები. აი არ შემილია არ თქვა რომ ახალი თაობა ვინც არის დღეს, არა ჩვეულებრივი ახალგაზრდები არიან, რომლებმაც ისეთი ვერსიები დადეს ამ ჩემი სიმღერების საოცრება აკუსტიკაში, კიდე სხვადასხვა გადაცემებში, რომ აი გავგიშდი მართლა. და ეს არის მართლა გაბედნიერებს ადამიანს, რომ თურმე რაღაცისთვის ხარ, თურმე რაღაცისთვის ხარ, თუნდაც ის რომ ახსოვთ, ის რომ უყვართ, ის რომ ახალმა თაობა მიწის. კი, აი ძალიან დიდი ბედნიერებაა. და აი ხანდახან რომ ცოტა ის რომ შეგიპყრობს ადამიანს, სევდა ხოლმე და რაღაც უცბად ესეთი რაღაც არის რომ გამოხტება და მოისმენ და რომ ნახავ, შეხედავ და ამისთვის ღირცხოვება. აი ეს არის ღირცხოვება ნამდვილად. და სიახლეები და ახალი სიმღერებიც იქნება ხო თავისთავად? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები მომღერლებს ვიძახი არ მაპატიებენ გაჩერებას არანაირად, ყოველთვის ეს შემომირეკავენ ხოლმე და სულ აბა ლილიკო და აბა დაწერი და აბა ჩქარა და აბა ე რატო ეხა კარგი რა გაჩერდი და რაღაც ესე. 20 წლის განმავლობაში ჰიტები შეიქმნა, მაგრამ კიდევ გჭირდება. ხო, გაჩერება არ შეიძლება და რაღაც ხო არ დაგეძინა და რაღაც ეს. ხო, მაგრამ ეხა რა თქმა უნდა ისეთი სიხშირით, ანუ აღარც იწერება სიმღერები და აღარც ესეთ, ანუ საშუალებაც არ არის იმის რომ რეალიზაცია მიცე მერე ამ სიმღერას. ასე რომ იქნება სიახლეები. რა თქმა უნდა. და არ დავიძინებ. რა თქმა უნდა. არ დავიძინებ, ხიზლად ვიქნები შეიძლება. სუფხიზელი ვარ, ესე და ცუძილო ვარ. რასთავია დიდი ხნით არ უნდა წახვიდე იტალიაში, მე ესე ვფიქრობ. არა, დიდი ხნით არა, მაგრამ ცოტა ხანი აუცილებლად წავა. ცოტა ხანი მოგიწევს ესე. დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად. ძალიან ბევრ საინტერესო თემას შევეხეთ, მე ესე ვფიქრობ. და ჩვენი ერთობლივი, ასე ვთქვათ, ჩარტვა ჩემს გადაცემაში დავასრულოთ სიმღერით იაკო ჩანტლაძე, წვიმა გეტყვის. ესეთ განწყობაზე ვართ მოკლედ. ხო, დღეს ჩემი ჰიტი არის ეს. მეტად ბევრი ჰიტი გაქვს, მაგრამ ეს შევაწერე. ეს მინდა მე დღეს ხო? რომ ესეთ განწყობაზე ვართ, მეგობრებო, ასე რომ მოვისმინოთ.